მოგესალმებით, მიმესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ამომრჩეველს, რომელმაც ფაქტობრივად გამოიჩინა სამოქალაქო გმირობა. გუშინ პანდემიის პირობებში ჩვენ ქონდა რეკორდული აქტივობა. ანუ მოხუცები, ახალგაზრდები, ოჯახები, წყვილები, მიუხედავად იმისა, რომ იყო ამხელა პანიკა და დაშინება, ხალხი მაინც მოვიდა არჩევნებზე. დილას 8 საათზე ვიყავ იმე ზუსტად ჩემს საარჩევნო უბანზე ისანში და იქ უკვე დამხვდა რიგი. მაგრამ ამას უარყოფითი მხარე ის აქვს, რომ რასაც დავახასიათებდი როგორც მართვად ქაოს, რაც ხდებოდა საარჩევნო უბნებზე მთელი დღის განმავლობაში, ხალხს მოუწია საათობით რიგში დგომა. საბურთალოზე კომაროვის სკოლაში, ისანში მეოთხე უბანში, ანუ რამდენიმე ადგილას ადამიანები და ჩხუბობდნენ და გადიოდნენ საარჩევნო უბნიდან, ოღონდ ეს მე ვფიქრობ, რომ არ იყო შემთხვევით, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი მეთოდი, რომლის მეშვეობითაც გააბრუნეს კრიტიკულად განწყობილი ამომრჩეველი, რაც შეეხება გაყალბებას და ზეწოლას. ასეთი კონცენტრირება გაუგებარი ძალების საარჩევნო უბანთან მე არ მინახავს. ეს იყო ოძირითადაც ორი ტიპის ჯგუფი: ქალბატონები, რომლებიც მუშაობდნენ სიებით და რომლებიც ახდენდნენ ამომრჩევლის მობილიზებას, დარეკვას, გამოძახებას, და მეორე ჯგუფი იყო ბიჭების, ახალგაზრდა მამაკაცების, რომლებიც ძალიან უწუხვარო ამაში მონაწილეობენ. ესენი არიან ხელის ბიჭები, ხელისუფლების, რომლებიც ასევე უზრუნველყოფდნენ ხალხზე ზეწოლას და დაშინებას. ვიცით, რომ მე ვახსენე კაწრო, სკვარი, სახელი, უბრალოდ ფსევდონიმი და ის გამოშთა კიდევაც ხუდადობზე და კუკუკიაზე. ანუ ძირითადად დაშინება, ზეწოლა, მობილიზება, გაყალბება და მოსყიდვა, იმიტომ რომ ჩვენ გსგავიგეთ მოსყიდვის რამდენიმე ფაქტი, უბრალოდ არ ქონდა საშუალება და გავრცელდათ. ეხა რა ერთი უბნის შემთხვევაში მოსყიდვის სავარაუდო ფაქტების შესახებ ვიდეო მასალას, ანუ დიდუბეში რა ხდებოდა? დიდუბეში ნახეთ, რა ისეთი მანქანების, გაუგებარი მანქანების კონცენტრება იყო რამდენიმე უბანზე. ეს ვიდეო მასალა მე გადაღებული მაქვს, ყველაფერი ჩაბარდება მედიას, ჩაბარებულია უკვე საერთაშორისო ორგანიზაციებს და გამოქვეყნდება ჩემს სოციალურ ქსელში. ანუ ფურგონიანი მანქანები, რომლებიც მთელი დღის განმავლობაში იყვნენ დაპარკირებული საარჩევნო უბნებთან, ხან სიებით, ხან შესაბამისი ანაზღაურებით, რომელიც ეკუთვნოდა ხალხს, რომელიც არჩევნებზე მოვიდა. ეს რაც შეეხება ხმისმიცემის პროცესს, რაც შეეხება უშუალოდ ხმების დათვლის პროცესს, იყო პრეტენზიები ოქმების დაგვიანებასთან დაკავშირებით? თუ დაფიქსირდა და დაიწერა საჩივრები, თქვა ამასთან დაკავშირებით თქვენს ოლქში? დიახ, მე აქ მოვედი სწორედ იმისთვის, რომ დავაფიქსირო, რომ ჩვენ დაველოდებით აუცილებლად ყველა საჩივრის განხილვას და ვერდიქტს საოლქო კომისიის და სასამართლოსი ყველა საჩივართან დაკავშირებით. ჩვენ ვიყავით ერთადერთი პოლიტიკური სუბიექტი დიდუბეში, ყურეთში, რომელმაც დაწერა ყველაზე მეტი საჩივარი. ჩვენმა წარუმადგენლობა, რაზე დავწერეთ ეს საჩივრები, ხშირად ვერ ხდებოდა ოქმის შეჯამება. რამდენიმე ჩემმა წარმომადგენელმა დილას 5 საათზე მოიწერა, რომ კომისია ოქმს ვერ აჯამებს, ანუ არ ემთხვევა ბიულეტენების და ხელმოწერების რაოდენობა ერთმანეთს. კიდევ აუცილებლად უნდა აღვნიშნო გადასატანი ყუთები, როგორც ვამბობდი, გადასატანი ყუთები იყო ხელისუფლების მეხამრიდი. ყველა გადასატან ყუთზე, რომელსაც არც ლუქი უვარგოდა, არც დამკვირვებელი ყავდა, გადასატან ყუთზე დაფიქსირდა 95%-იანი გამარჯვება ხელისუფლების კანდიდატის, რაც იყო მოსალოდნელი. ბატონო, ოპოზიციური პარტიების და ლიდერების გარკვეული ნაწილი, მნიშვნელოვანი ნაწილი შეიძლება ითქვას, ოპოზიციური პარტიების დღეს საჯაროდ ამბობს, რომ ცენტრალურმა საარჩევნო ადმინისტრაციამ მოიპარა არჩევნები. ამ მიმართულებით თქვენი პოზიცია როგორია? მე გუშინვე განვაცხადე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩემი თვალით ნახე და ჩემმა 200-მა წარმომადგენელმა თვითონ ნახა და თვითონ დააფიქსირა, რომ არჩევნები ფართო მასშტაბურად გაყალბდა. ასეთი ტიპის ზეგავლენა ამომრჩევლის ნების დაფიქსირებაზე ძალიან დიდი ხანია მე არ მინახავს. შესაბამისად, დღეს აქ მოვედი იმისთვის, რომ მე ჩემ ამომრჩევლს უთხრა: თითოეულ მათ ხმაზე ვიბრძოლებ, რას ნიშნავს ხალხი გამოვიდა დაშინების, ზეწოლის, მოსყიდვის მიუხედავად ხმა მოგწოდა და ჩვენ გვერდში უნდა დავიდგეთ ამ ხალხს, ჩვენ ვალდებულებიც ვართ, რომ მათი ხმები დავიცვათ. დავიცავ მათ სარჩელებს, მაგრამ გარდა ამისა დავიცავ მათ პოზიციებს საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ჩვენ ვალდებული ვართ, არ მივცეთ ხელისუფლებას საშუალება მოუპაროს ამომრჩევლის ნება. დიდი მადლობა, თქვენ უსმენდით დიდუბის მაჟორიტარული ოლქის კანდიდატს ანადოლიძეს, რომელიც ცენტრალურ საარჩევნო ადმინისტრაციაში არის მოსული სპეციალური განცხადებით.